მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. მე გახლავართ მომდენო 1 საათის წამყვანი რუსი კომუმლაძე. თითქმის 2-3 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მე ამ სტუდიიდან ბოლო გადაცემა წავიყვანე და დავემშვიდობე მაყურებელს. ეს იყო 119-ე გადაცემა. დღეს ახალ ამპულაში შეხვდებით ერთმანეთს. მართალია სტუდია შეიცვალა, გარემო შეიცვალა, მაგრამ არ ვიცვლები მე და ისევ ცხერითებით გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღეს საგარეჯო შუალედურ არჩევნებზე ვისაუბრებთ. ვიცი რომ ეს საკითხი ძალიან აქტუალურია ობიექტივის მაყურებლისთვის, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ დღემდე ეს მაყურებელი იღებდა სამხრივად ინფორმაციას საგარეჯოში არსებულ სიტუაციებზე. სწორედ ამიტომ კოალიცია ქართულმა ოცნებამ მიიღო გადაწყვეტილება და დღეს თქვენს წინაშე ჩემს გადაცემაში წარსდგება კოალიციის კანდიდატი საგარეჯოში ქალბატონი თამარ ხიდაშელი. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით, ქალბატონ რუსა, და ძალიან დიდი მადლობა და მოწვევისთვის. ძალიან უჩვეულო ფორმატია, მოხარული ვარ, რომ ბოლოს მოგვეცა საშუალება სწორედ ობიექტივის მეშვეობით მივმართოთ საქართველოს მოსახლეობას, მივმართოთ მოსახლეობას საგარეჯოში, რომელიც დავადასტურებ თქვენ სიტყვებს, ნამდვილად ცალმხრივად ისმენს ინფორმაციას იმის თაობაზე, თუ რა ხდება დღეს საგარეჯოში. ქალბატონი თამარი, სხვა დასაჭერა სტუდიაში დღეს მობრძანდა საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი ბატონი გიგლა გულაშვილი. ბატონი გიგლა, დიდი მადლობა, რომ დღეს იღებთ მონაწილეობას გადაცემაში და ზუსტად მაყურებლისთვის საინტერესო იქნება გასცეს კითხვაზე პასუხი, იმ კითხვაზე პასუხი, რომელიც ობიექტივის ეთერში ძალიან ხშირად ტრიალებს და არის ერთ-ერთი პრობლემური საკითხი ჩვენი ოპონენტის წინასაარჩევნო კამპანიისას. უნდა უჭერდეს თუ არა მხარს სახელმწიფო პოლიტიკური ძალის წარდგენილ კანდიდატს, რომელიმე საარჩევნო ოლქში სახელმწიფო დანიშნული მინისტრი. ყველა მინისტრი და ყველა მინისტრის მოადგილე, მოგესალმებით, თუმცა მეც რა თქმა უნდა, და ამავე დროს ვისარგებლებს შემთხვევით და ამ შესაძლებლობისთვის ობიექტურობა ითვალისწინებს და ჩვენ ეს გვახასიათებს, მადლობას გადაუხდი არხის ხელმძღვანელობას. დიახ, ცოტა გვიან, მაგრამ მაინც ჩვენ ამ შესაძლებლობას გამოვიყენებთ არა მარტო დღეს და ჩვენ ხმას მივაწვდენთ ჩვენს ამორჩეველს. რაც შეეხება დასმულ კითხვას, უნდა ვიღებდეთ თუ არა მონაწილეობას. დიახ, ჩვენ კანონმორჩილი ადამიანები ვართ, ჩვენ არ ვარღვევთ კანონს, პირიქით ვიცავთ კანონს და საქართველოს კანონმდებლობით სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირები, ნებისმიერი მინისტრი, ნებისმიერი მინისტრის მოადგილე და სხვა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირები უფლება მოსილნი არიან, რომ ჩაერთონ საარჩევნო კამპანიაში, მიიღონ მონაწილეობა და ეს აბსოლუტურად გასაგებია. ზუსტად ეს არის ჯანსაღი პოლიტიკური ცხოვრების მანიშნებელი. ოღონდ, რა თქმა უნდა, აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიყენებთ და არ გამოვიყენებთ ადმინისტრაციულ რესურსს. მაგალითად, არ გადავაადგილდებით სახელმწიფო ავტომანქანებით, არ გამოვიყენებთ საწვავს და სხვა და სხვა და სხვა და სხვა. ჯამში რაც კონკრეტულად აკრძალული იყო ნაციონალური მოძრაობის მართლობის პერიოდში, მაგრამ მაინც აკეთებდნენ მისი მინისტრები და რასაც აპროტესტება თავის დროზე ქალბატონი თინა ხიდაშელი დღევანდელი თავდაცვის მინისტრი და მის მისამართით მედის კომპანია. არა მარტო ქალბატონი თინა ხიდაშელი, იგივე თამუნას ჩვენ კოალიცია აპროტესტებდა. ერთ-ერთი ბრალდება ნაციონალების ყოფილ ლიდერებს უბრალოდ წარდგენილი აქვთ საბიუჯეტო რესურსების წინასაარჩევნო კამპანიის დროს გამოყენება, საკუთარი აგიტატორებისა და პროპაგანდისტების იმ აქტივისტვის, რომელიც ჩართული ყავდათ წინასაარჩევნო კამპანიაში, მათთვის ფულის გადახდა ხდებოდა ბიუჯეტის რესურსებით. ასე რომ ჩვენ ბენზინის საწავის თანხა მაგალითად ჩასულიყვნენ იქ და ასე შემდეგ. კი, ეს წასულის თემებია. საზოგადო დაკრძალვა, ხომ ბატონო გიგლა, მაგრამ დღეს ხდება სხვა რამ კანონში, თუ შეიძლება ეს აუხსნათ მაყურებელს პირდაპირ ადგილას. დღეს კანონი ჩვენ გვაძლევს სრულ უფლებას, რომ საარჩევნო კამპანია შეიძლება მონაწილეობა მივიღოთ, მხარი დაუჭიროთ ჩვენს კანდიდატებს, შესაბამისად ჩვენ ამ უფლებით სარგებლობთ და ვფიქრობთ, რომ ეს არის აბსოლუტურად ნორმალური. და სამაგერიოდ არ ვიყენებთ, რაც მთავარი არ ვიყენებთ აკრძალვაში, თქვა რესურსებს, რასაც იძლევა საქართველო. რა უნდა არა. დიახ. ვთქვათ ასე, ეს არ არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს არის პოლიტიკური რესურსის გამოყენება, იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც ჩამოთვალეთ მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, პარლამენტის წევრები, საკრებულოს წევრები, არიან პოლიტიკური თანამდებობის პირები საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად და სწორედ ამ სახელწოდებიდანაც გამომდინარეობს, რომ მათ აქვთ პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობის მიღების უფლება, რაც მთავარია და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ისინი არ უნდა იყენებდნენ სამსახურებრივ ავტომანქანებს
მანქანებს, ისინი არ უნდა იყენებდნენ ადმინისტრაციულ შენობებს იმ შემთხვევაში, თუ სხვა სუბიექტებს, საარჩევნო სუბიექტებს ხელი არ მიუწვდებათ ამ ადმინისტრაციულ შენობებზე და სახელმწიფო რესურსი არ უნდა იხარჯებოდეს, რაც ბატონმა გიგლა აღნიშნა, მაგალითად მათი კონკრეტული პარტიის აგიტატორების, საარჩევნო კოორდინატორების ხელფასების დაფინანსებაზე. დღეს ეს ასე არ ხდება. ერთადერთი რესურსი, რომელსაც სახელისუფლებო კანდიდატის მხარდასაჭერად იყენებს პოლიტიკური გუნდი კოალიცია ქართული ოცნება, ეს არის პოლიტიკური თანამდებობის პირების მონაწილეობა წინასაარჩევნო კამპანიაში, მათი საკუთარი სახსრებით, საკუთარი ავტომობილებით და ასე შემდეგ. დავამატებდი ერთ რამეს კიდევ, რომ ჩვენი საარჩევნო კამპანიის პროცესში ჩართული იყო რამდენიმე მინისტრი და ამორჩეველმა მინდა იცოდეს, რომ კიდე გვესტუმრებიან ჩვენ მინისტრები და მაღალი თანამდებობის პირები, ასევე საპარლამენტო წარმომადგენლები ჩვენი კოალიციის, რა თქმა უნდა, ამ პროცესებში ჩაერთვებიან და კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს ბუნებრივი პროცესია, რომ დაუშვათ ხარი დაუჭიროს საკუთარ კანდიდატს. შესაბამისად, კოალიციის ყველა კოალიციის დანიშნული მინისტრები არიან დაინტერესებული კოალიციის წარდგენილ კანდიდატს დაუჭირონ მხარი, რათა მათი ძალა კიდევ უფრო გაძლიერდეს და პოზიციები იყოს ძლიერი ამა თუ იმ რაიონში. იმიტომ რომ საქმეს რეალურად აკეთებს ხელისუფლება და არა ოპოზიცია, ეს ვიცით ყველა, ეს არის აქსიომა. მე მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი სტუმარი, რომელიც ქალბატონი თამარხი და შელის ხარდასაჭერად დღეს სტუდიაში მომზადა, ბატონი გივიონაშვილი, საბჭოთა კავშირის სპორტის დამსახურებული ოსტატი, ქართველი ძიუდოისტი, ბატონი გივის მშობლიურ საგარეჯოსა და სოფელ პატარძეულში წარდგენა ნამდვილად არ შედება საქართველოს მასშტაბით. საქართველოს მასშტაბით უბრალოდ მე მაინც შევახსენებ მაყურებელს თქვენი დამსახურებების შესახებ. მე ვიცი, რომ საგარეჯოელებს ძალიან გაუხარდება თქვენი დანახვა პირდაპირ ეთერში. მოკლედ, ბატონი გივი 1972 წლის მიუნხენის ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს პრიზიორი გახლავთ, მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი 1979 წელს, ევროპის ჩემპიონი გუნდურ და პირად შეჯიბრებებში 1970-74-75 წლებში, საბჭოთა კავშირის ჩემპიონი 1973 წელს და ბრინჯაოს პრიზიორი, ასევე საბჭოთა და ბრინჯაოს პრიზიორიც 1975 წელს, ასევე საბჭოთა კავშირის ორგზის ჩემპიონი სამბოში, ღირსების ორდენის კავალერი. ესე ჩემპიონს მოხდა ბატონი გივი თქვენი მუშტი არჩევნებზე. თუ შეიძლება, რატო რატომ უჭერთ მას ხარს? მოგესალმებით პირველ რიგში. რა თქმა უნდა, მე რამდენიმე შეხვედრას დავესწარი ქალბატონი თამარის მოსახლეობასთან, მის საარჩევნო წინასწარ პროგრამას დავესწარი და ეს არის ის ქალბატონი, ჩამოყალიბებული, ერუდირებული, დიდი ინტელექტის მქონე და ეს არის ის ადამიანი, რომელიც რასაც ფიქრობს, იმას ლაპარაკობს და გადავწყვიტებია, რომ პირადად ხარი დამეჭირა ქალბატონისთვის და მე დღეს მუშაობ საგარეჯოს, არის ესეთი IP-ის სპორტული გაერთიანება და იქ ძირითადად ჩვენთან სპორტული სამყარო არის და მინდა რომ გვერდში ამოვუდგენდეს სულ ყველა, ვინც ჩემს გარშემოდებს რაიონის ჩვენ საგარეჯოს მოსახლეობასაც ვთხოვრო ხარი დაუჭირონ ქალბატონ თამარს. თუმცა თქვენ თქვენი სახსრებით უჭერთ ხარს და მიდიხართ თქვენი მანქანით ასე შემდეგ არჩევნებზე შეხვედრებზე ქალბატონი. არა, ხანდისხან ვინაოდ ყოფილი სპორტსმენი ფეხითაც დავწივა. ასე წუხდებით ქალბატონი თამარსთვის, თუმცა მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ ქალბატონი თამარი მართლაც იყო გამორჩეული თავმჯდომარე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის. მე ჯერ კიდევ ჟურნალისტი ვიყავი მაშინ, მოდით ვიდრე ქალბატონი თამარს შემდეგ კითხვას დავუსვა, წავიკითხოთ მისი ბიოგრაფია. ძალიან საინტერესო მრავალფეროვანი ბიოგრაფია აქვს და სიმართლე გითხრათ, თამარ მეც არ ვიცოდი ბოლომდე თუ ამდენი რამე შესწელი ასეთ მოკლე პერიოდში. და ბრძოლის სხვადასხვაშორის უკანონობასთან, ადამიანის უფლებების დარღვევასთან მას აქვს დაახლოებით 17 წლიანი გამოცდილება. მაშინ ასე, ქალბატონი თამარი დაიბადა 1979 წლის 22 აგვისტოს, ჰყავს მეუღლე ბესარიონ აბაშიძე და მცირეწლოვანი ვაჟიშვილი ნიკოლოზ აბაშიძე, რომელიც 2015 წლის 22 იანვარს დაიბადა და დედიკო აი როგორ მოაგდა არჩევნების გულისთვის. დაიბადა და გაიზარდა თბილისში, ჰყავს ორი და. მამა მალხაზ ხიდაშელი წლების განმავლობაში მუშაობდა პროკურატურის სისტემაში პროკურორად. დედა მარიამ კოპეშაძე დიასახლისია. 2001 წელს წარჩინებით დაამთავრა თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტი. საერთაშორისო სამართლის სპეციალობით და იმავე წელს მიენიჭა იურისტის კვალიფიკაცია. ინგლისის მთავრობისა და ღია საზოგადოება ინსტიტუტის სტიპენდიით 2005-2006 წლებში ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალს სწავლობდა ესექსის უნივერსიტეტში ინგლისში, რომელიც წარჩინებით დაამთავრა და 2007 წელს მიენიჭა ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლის მაგისტრის ხარისხი. კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსები გავლენ
დაკავებულია ოქსფორდის უნივერსიტეტში, ეუთოს ადამიანის უფლებათა სკოლაში და სხვაგან. მისი სამშაობა გამოცდილება ძირითადად არასამთავრობო სექტორსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს მოიცავს და თამარი დღეს მოვიდა პოლიტიკაში. შენ არაერთხელ აღნიშნე, რატომ მოხვედი პოლიტიკაში, მოდი დავაკონკრეტოთ ობიექტივის მაყურებლებისთვის, რატომ გადაწყვიტე, რომ ესეთი წარმატებული კარიერა დაგეთმო არასამთავრობო სექტორში, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობა და წამოსულიყავი პოლიტიკაში. ძალიან დიდი მადლობა გაბატონო რუსა ამ შეკითხვისთვის. ამ გადაწყვეტილების მიღება ბუნებრივია, მარტივი არ იყო. მითუმეტეს რომ საჯარო სექტორში აქამდე ვთქვათ მუშაობის ესეთი გამოცდილება არ მქონია. როგორც ძალიან ბევრი მეც ვთვლიდი წლების განმავლობაში, რომ პოლიტიკა არც თუ ისე სუფთა საქმეა, მაგრამ ძალიან მარტივი არის იფიქრო, რომ რაღაცეებს ხვები არასწორად აკეთებენ, რაღაცეები რაც გაუკეთებელია, რაც წარუმატებლად გაკეთ და სხვებს გადააბრალო. მაგრამ გაცილებით რთულია პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აიღო და შენი პასუხისმგებლობით სცადო რაღაცეების უკეთესობისკენ შეცვლა. მე ვფიქრობ, რომ ამ 17 წლის განმავლობაში დამიგროვდა ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც მაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ მე მაქვს სათანადო, ასე ვთქვათ, გამოცდილება, კვალიფიკაცია იმისთვის, რომ შევეჭიდო ამ ძალიან საპასუხისმგებლო საქმეს და გაცილებით უფრო კომფორტული სიტუაციიდან გადავინაცვლო, გაცილებით უფრო რთულ სფეროში, რომელსაც პოლიტიკოსობა და პოლიტიკის კეთება ქვია. ეს არის გაცილებით უფრო საპასუხისმგებლო, ასე ვთვლი, შენ თვითონ ცადო რაღაც პრობლემების მოგვარება და რაღაცეების საკუთარ თავზე აღება. როდესაც წარდგენის დროს განვაცხადე, რომ კომფორტის ზონა დავტოვე, ეს არაერთგვაროვანი მსჯელობის და გამოხმაურებების საბაბი გახდა, მაგრამ ამაში ნამდვილად ვგულისხმობდი იმას, რომ წლების განმავლობაში ვაკეთებდი ჩემთვის საყვარელ საქმეს და მქონდა ამ საქმის კეთებისთვის ღირსეულ ორგანიზაციაში მუშაობის და ღირსეული ანაზღაურების მიღების საშუალება, თუმცა ახლა გადავდივარ სრულიად ახალ სფეროში, გაცილებით უფრო რთულში და სწორედ აქ უნდა ვცადო პოლიტიკის საშუალება საჯარო ხელისუფლებაში ყოფნის გზით, უნდა ვცადო ის, რასაც წლების განმავლობაში ვაკეთებდი, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა. და გაცილებით უფრო კომფორტულია, აკეთებდა იმას, აკრიტიკებდა ხელისუფლებას მონიტორინგის გზით, კონკრეტულ დარღვევებზე მითითების გზით, და გაცილებით უფრო რთული არის მიიღო კრიტიკა, მათ შორის დამსახურებული, ხანდახან დაუმსახურებელი კრიტიკა იმ წარმატებაზე თუ წარუმატებლობაზე, რაც მთლიანად სახელისუფლებო გუნდს ექნება და არა მარტო ინდივიდუალურად მე. ანუ ამ შემთხვევაში ვგულისხმობ იმას, რომ პოლიტიკ გუნდთან ერთად უნდა გავიზიარო პასუხისმგებლობა ყველაფერზე, რასაც კონკრეტულად ერთი პოლიტიკური გუნდი აკეთებს, რომელიც ხელისუფლებაშია. თამარ, მე მინდა აქ ჩაგეკითხო, იმიტომ რომ ცოტა რთულია, როდესაც ახლად შედიხარ პოლიტიკურ სიტუაციებში, გაუძღვიან ყველაფერს და შენ ხრებზე გადაიტანო სახელმწიფო სირთულეები, რაც მართლობას ზოგადად მოსდევს. საგარეჯო არის რთული რაიონი. ბატონო გიგლა წარმოშობით არის საგარეჯოდან და თქვენ ძალიან კარგად იცით რა ინფრასტრუქტურა დახვდა ქართულ ოცნებას საგარეჯოში, რა არის გასაკეთებელი, როგორ არის ძირითადად, მოდი გადავიდეთ უკვე პროგრამაზე. რა შეგიძლია შენ ამ დარჩენილ ერთ წელიწადში შესთავაზო საგარეჯოს მოსახლეობას და მე მე ბატონი გიგლასკან მინდა მოვისმინო, რამდენად მოსწრებადია შენი პროგრამა ამ მოკლევადაში. კი ბატონო, ერთი წელია ნამდვილად დარჩენილი, მაგრამ ძალიან უპასუხისმგებლო იქნება, რომ მხოლოდ ერთ წელზე გააკეთო გათვლა. მე ასევე მაქვს განზრახვა, რომ მომავალი 2016 წლის არჩევნებშიც შევეჭიდო ამ თემას და საგარეჯოში კიდევ ერთხელ ვცადო ბედი, როგორც მაჟორიტარმა კანდიდატმა. ანუ ეს მოკლევადიანი გათვლა არ არის თქვენი პოლიტიკური? არა, ეს არის მოკლევადიანი გათვლა ნამდვილად. ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ უნდა გვქონდეს მცდელობა და ძალისხმევა იქითკენ მიმართული, რომ ის რეფორმები, რაც ხელისუფლების მხრივ ხორციელდება, ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის თუ განათლების მიმართულებით, ეს წარმატებით განხორციელდეს საგარეჯოში. ასევე ვცადოთ ადგილობრივი თვითმმართველობის დახმარება იმ პრობლემების მოგვარებაში, რომელიც საგარეჯოს აწუხებს, მაგრამ ჩვენ ასევე უნდა გქონდეს გრძელვადიანი ხედვა. რამდენიმე საგარეჯო სწორად აღნიშნეთ, მართლაც რთული და ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტია, იმის გათვალის ძალიან მრავალფეროვანია, ის არის ეთნიკურად დასახლებული, გარდა ამისა საგარეჯოს მუნიციპალიტეტში შედის ასევე გომბორის მაღალმთიანი ზონა, შესაბამისად სრულიად განსხვავებული პრობლემატიკა, საერთო პრობლემატიკა რა თქმა უნდა არსებობს, რაც არის სოციალური ფონი, დასაქმება და ასე შემდეგ, მაგრამ თითოეულ თემს ექნება ის მაღალმთიან ზოლში, იქნება ეთნიკურად ქართულ სოფლებში თუ ეთნიკურად აზერბაიჯანულ თემს
ხემში მეტნაკლებად განსხვავებული პრობლემატიკა აწუხებს. ჩვენ უნდა ვეცადოთ, მე მაქვს მზაობა, რომ ვეცადოთ, რომ მომავალი წლების განმავლობაში აუცილებლად მივახციოთ იმას, რომ გომბორის ზონას მიენიჭოს მთის სტატუსი, მაღალმთიანი რეგიონის სტატუსი და ისარგებლოს ყველა იმ შეღავათებით, რაც გამომდინარეობს ეგრეთ წოდებული მთის კანონის შესაბამისად, მაღალმთიან და მთიან ზონად ითვლება ის ზონა, რომელიც მოთავსებული არის 1500 მეტრზევით, თუმცა არსებობს საგამონაკლისო წესები, სადაც ხდება ის ადგილები, რომელიც მოთავსებულია 800-დან 1500 მეტრამდე ზღვის დონეს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში, და ამ საგამონაკლისო წესებში ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, რომ მოხდეს გომბორის ზონა, რომელიც მართლაც მცირემიწიანია, ის მოსახლეობისგან იცლება და მე ვფიქრობ, რომ მას სამართლიანად შეუძლია ისარგებლოს იმ პრივილეგიებით, რომელიც ამ კანონმდებლობიდან გამომდინარეობს. თუმცა ეს არ იქნება მარტივი, აუცილებელი იქნება მთავრობის ჩართულობა, ძალიან აქტიური თანამშრომლობა აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვიდრე გადავარ სხვა თემაზე, მე მინდა ბატონ გიგლას შევეკითხო, რამდენად მიღწევადია ბატონ გიგლა მითმეტეს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი ხარ და უნდა ქონდეთ ამ კანონპროექტთან შეხება. რამდენად მიღწევადია დღეს ის, რომ გორბორის ზონას იბრძოლოს თამარმა და მიაღწიოს და ჩასვას თუნდაც იმ პრიორიტეტები? მე ის ადამიანი ვარ, ვისაც ხშირად უთქვავს, გაუმეორებია უფრო სწორად, რომ შეუძლებელიც კი შესაძლებელია და შესაბამისად ეს ამოცანა, რაზეც ახლა თამარი ლაპარაკობდა, აბსოლუტურად მიღწევადი ამოცანა, მაგრამ ჩვენ მარტო ამ საკანონმდებლო ინიციატივით გათვალისწინებულ შეღავათებზე არ ვიქნებით დამოკიდებული. ჩვენ გვაქვს სხვა შეთავაზებები და თამარის განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის გრძელვადიანი პროექტი, რაც მინდა დავადასტურო აბსოლუტურად, ზუსტად გულისხმობს იმ ერთიან გუნდურ სივრცეში იმ ახალი ინიციატივების განვითარებას და ამ ინიციატივებსთან დაკავშირებით უახლოეს დღეებში ჩვენ საგარეჯოს დაინტერესებულ საზოგადოებას მოვიწვევთ, მათ შორის ბიზნესმენებს, პოტენციურ ინვესტორებს მოვიწვევთ, მოქალაქეებს მოვიწვევთ, იმისათვის რომ ჩვენი ეკონომიკური ხედვები გავაცნოთ, იმისათვის რომ ახლა გივი დამეთანხმება, საგარეჯო ღონიერი რაიონი იყოს, საგარეჯო შემოსავლიანი რაიონი იყოს, საგარეჯოს თვითონ ქალაქ საგარეჯოში რამდენიმე ღვინის ქარხანა მუშაობდა, ავტოშემკეთებელი ქარხანა მუშაობდა, საკონსერვო ქარხანა მუშაობდა, საგარეჯოში სიცოცხლე დუღდა და საგარეჯოში ადამიანებს შემოსავლის პრობლემა არასოდეს არ ქონდათ, არც სოფლა და არც თვითონ მუნიციპალურ ცენტრში. და ჩვენ გვაქვს კონკრეტული ინიციატივები იმასთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, უახლოეს დღეებში გვექნება უფრო დეტალური საუბარი მოქალაქეებთან ამის თაობაზე და ჩვენ გვინდა შევქმნათ, რომ არამხოლოდ შეღავათებზე, არამხოლოდ სოციალურ დახმარებებზე იყოს ორიენტირებული ჩვენი მოქალაქეები, არამედ ცოდნაზე, გამოცდილებაზე და იმუნარებზე, რომელიც მისცემს მათ საშუალებას, რომ მეტი შემოსავალი მიიღონ თითოეულმა მათგანმა ოჯახში. ამისი შესაძლებლობები არის შემოსავალი, რა თქმა უნდა, არა მოლოდინი, რომ ვინმე შეღავას გაუწევს, არამედ მე როცა ხდები მოსახლეობას ველაპარაკები, ძალიან ბევრი მაგალითი მომყავს, იგივე კახეთის ცხოვრებიდან, რამდენიმე წარმატებული ადამიანის ცხოვრებიდან, თუ რას ნიშნავს დაუშვათ კონკრეტული საქმიანობა, რომელ გზას უნდა დაადგნენ და ჩვენ, მე და თამარს ამ საუბრებში გვაქვს ერთი ხედვა და ეს არ არის მარტო ჩემი და თამარის ხედვა, ეს არის კოალიცია ქართული ოცნების ხედვა და ჩვენ ამ გრძელვადიან პოლიტიკარი გრძელვადიანი დაგეგმა ცხოვრების. შესაბამისად ჯერ კიდევ 2 წელიწად ნახევარი მოგესალებათ, მე აგრარულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავი და ერთ-ერთი ავტორი ვარ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შესახებ კანონ პროექტზე, უკვე კანონისა, მოქმედი კანონისა და ერთ-ერთი გზა ჩვენი სოფლის მეურნეობის განვითარებისა, სხვათაშორის ესეც არის და გვაქვს წინამდებები ჩვენს ფერმერებთან, ჩვენს გლეხებთან, ჩვენს მეწარმეებთან და ამას წარმოადგენთ. აქ არის ასევე, რა თქმა უნდა, სპორტის თემა. ეხლა ჩვენ საკმაოდ წარმატებული სპორტსმენები ყავს საგარეჯო, ყოველთვის იყო, არის და საამაყო რაიონია და ეს პროცესი გაგრძელდება ასევე, რა თქმა უნდა, ხვალ გვაქვს ჩვენ საკმაოდ კარგი საინტერესო ღონისძიება, ასევე სპორტულ საზოგადოებასთან შეხვედრა, ჭიდაობა და ასე შემდეგ. უახლოეს დღეებში კიდე ძალიან ბევრ ღონისძიებას გეგმავთ. თქვენ წეღან კითხვა ში ასეთი გაიჟღერა დაუშვათ, რატო არის არჩევანი თამარზე დაუშვათ. რა თქმა უნდა, მე ერთ ამას ვიტყოდი აქ, რომ
კოალიცია ნებისმიერი პარტია და მათ შორის რა თქმა უნდა კოალიცია, რომელშიც მოიხსენებათ 6 პოლიტიკური ძალა ვართ გაერთიანებული, ცდილობს რომ უკეთესთა შორის უკეთესი კანდიდატი ყავდეს, წარმოადგენდეს მის საპარლამენტო რესურს და ასეთ შემთხვევაში თამარის ცოდნა, მისი კომპეტენცია, მისი უნარები ზუსტად შეეფერება საპარლამენტო საქმიანობას. თამარისთვის არ არის უცხო საკანონმდებლო საქმიანობა, თამარისთვის არ არის უცხო ადამიანის უფლებების დაცვა, თამარისთვის უცხო არ არის დაჩაგრულ ადამიანებთან ურთიერთობა, იგივე თქვენს ახსენეთ, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარედ მუშაობის პროცესში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც ჩვენ გვაძლევს ხმარწმენას, რომ თამარი არის საუკეთესო არჩევანი და ის სხვადასხვაშორის მრავალ კანდიდატთა შორის იქნა შერჩეული და კონსენსუსით მივახციათ, რომ ბევრი ყველაზე მეტი პარამეტრით, ყველაზე მეტი დამსახურება მას ჰქონდა. შესაბამისად, მე მინდა მოუწოდო ჩემს საგარეჯოელებს, ჩემს ნაცნობებს და უცნობებს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც მე ვიცნობ თუ არ ვიცნობ, რომ სწორი არჩევანი გააკეთეთ და პასუხისმგებლიანი არჩევანი გააკეთეთ. ხელისუფლება მოტივირებულია იმისათვის, რომ თქვენ პასუხი გაქცეთ ყველა კითხვაზე და ხელისუფლებას გააჩნია ამისი უნარი, ხელისუფლებას შეუძლია ეს და თამარი ფაქტიურად მე მზათვა, როცა ამას ვლაპარაკობ, თქვა, რომ მე პირადად ვიღებ თამართან ერთად პასუხისგებლობას იმ გადაწყვეტილების რეალიზებაზე. ჩვენი პოლიტიკური გუნდი იღებს პასუხისგებლობას იმ გადაწყვეტილების რეალიზებაზე, რომელზეც ჩვენ დაკვირდებით და კოალიცია ქართული ოცნება იღებს პასუხისგებლობას ამ გადაწყვეტილების რეალიზებაზე. ბატონ გიგლაბ, მე ამ კითხვას ისევ დაუბრუნდები, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი საინტერესო თემაა ოპონენტებისთვის, რატომ თამარ ხიდაშელი, რესპუბლიკური პარტია და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა მოვასწროთ ამ თემაზე საუბარი. აუცილებლად, ბატონ გიგლაბ, მე მინდა ჩაგეკითხოთ, თქვენ ძალიან კარგად იცნობთ თქვენ რაიონს და იცით მისი სატკივარი. ქალბატონმა თამარმა ახსენა გომბორის თემა, გომბორის მიეცეს მაღალმთიანი რეგიონების სტატუსი. რა იქნება ეს მოსახლეობისთვის, რა შეღავათი იქნება და ეს დაპირება ხო არ არის მაგალითად რაღაც დაპირება ჰაერზე, როგორც ეს ახასიათებს ხოლმე ოპოზიციას წესს? გამკეთებელი ყოველთვის არის ხელისუფლება და სინამდვილეში მე რეკულებს იწერს რომელიმე ოპოზიციური ძალა. რამდენად არის მიღწევადი თქვენი აზრით და რა შეღავათას მისცემს ეს გომბორის მოსახლეობას? გომბორის მოსახლეობა ადრე ცოტა რთული იყო მოძრაობა და ეხლა იცით რომ გაიყვანეს, ესე იგი მშვენიერი შესანიშნავი გზა არის გაყვანილი. ეს ეხლა ახალგაზრდების პირობებში? დაიწყო და მერე დამთავრდა, ზოგიერთი სამუშაოები დამთავრდა. მაგრამ რა ხდება გომბორში, შეიძლება ესე იგი ისეთი ადგილი არის, რომ მესაქონლეობა შეიძლება განვითარდეს, მაგრამ იქ შეიძლება რაღაც პატარა საწარმოები გაკეთდეს ყველის წარმოებისთვის, კიდე სხვადასხვა რაღაც ისეთი, რომელიც თქვა დასაქმდება იქ ხალხი და იმ საშუალება ექნებათ, რომ რაღაც შემოსავალი ჰქონდეთ მოსახლეობას, მეტიწილი რა ვიცი გლეხობას. მერე რაღაც შეიძლება იქ გაკეთდეს, სასტუმრები გაკეთდეს, მშვენიერი და დასასვენებელი ადგილი არის. უჯარმა მე რამდენადაც ვიცი, ეს საზაფხულო ზონა, უჯარმა რეზიდენცია და ახლა ვახტანგ გორგასლის საზაფხულო რეზიდენცია იყო, კი ბატონო. იქ ბალნეოლოგიური გული კურორტი იყო, ჩემი დიდიბებია ისვენებდა ხოლმე უჯარმაში და ეს პოტენციალი აქვს ტურიზმის განვითარებისთვის, თბილისთან ახლოს არის და შესანიშნავი რესურსი არსებობს. სოფლის მეურნეობა და მეცხოველეობა და მცირე კოოპერატივები და ყველის წარმოება. სხვადასხვაშორის მე უნდა უთხრა ჩემს საგარეჯოელებს, რომ ახლა თბილისში ხშირად ტარდება ხოლმე წელიწადში ორჯერ მაინც ყველის ფესტივალი, ღვინის ფესტივალი და ხშირად სასურველია, რომ მათაც მიიღონ მონაწილეობა, რომ მათი პროდუქტი ცნობადი გახდეს, რომ აი შემოსავლებზე როცა ვლაპარაკობთ, გქონდეთ ერთი ვიცი ჩაილურელი, ჩემი ყოფილი თანამშრომელი ჯემალ ვეშაპიძე, რომელიც სისტემა აწარმოებს სხვადასხვაშორის საფერავის ძალიან კარგ ღვინოს და ძალიან კარგ ფასადაც ყიდის. ეს ერთ-ერთი გზა არის იმისა, თუ როგორ უნდა ვიშოვოთ მეტი შემოსავალი ოჯახებს. ახლა ხო იყო რაღაც ფესტივალი გამოფენა ყველის, მაგრამ არ ვიცი ახლა გომბორიდან იყვნენ თუ არა ჩამოსულები. თუმცა თამარ, მე დარწმუნებული ვარ, რომ საკუთარ რაიონს შენ ისეთი აქტიური ქალბატონი ხარ და იმდანაც მონდომებული, როგორც ბატონ გიგლამ ახსენა, შემსრულებელ კანდიდატზე გაკეთდა, როგორც ჩანს ქართული ოცნებიდან დღეს არჩევანი. დარწმუნებული ვარ, საკუთარ რაიონს უფრო გააქტიურებ. მე ძალიან მომეწონა ჩართულობის ცენტრი, ეს იყო ჩვენ საუბრობდით ამ თემასთან დაკავშირებით. აი ამ ხრივ რას აპირებ რაიონს გაუკეთო, რომ ცოტა გახალისდეს ახალგაზრდები ისთვის, ჩვენი ასაკის ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე პენსიას ნატრობენ და საინტერესო ის იყო პატარა ბავშვი დაუწერია, რომ პენსიონერიობის გავხდებიო ბავში რაღაც ამდაგვარი. ანუ როგორ აპირებ, რომ გამოაფხიზლო საკუთარი რაიონი და რაღაც სიცოცხლე შეიტანო მასში?
Ratkmaunda, ძალიან seriozuli teme biaris, da sakme baris, ertertertik, ყველაზე seriozuli problema, romazet mosahle bahasusos, ame pika prom sahem tipamuda sheknas, adamianis twist, horabis, girseulip, irobebe, istrom, ყველა adamians, unda konde, shesadle boba, tadrut hausi potentiali, maximalurat gammamshonos. Ratkmaunda, sahem tipoquelas, da sakme bas, worship irdeba, manda mistress business, sashuale baromis, aquaudes, shedzlos, bemachedleba, beuri adamianis, da sakme. Am Hribat on Magigla Maganishna, from Chuan Wachlos Drepshua Pedev Special with Porumis Motskobas, Sadat Taupat Egypt, Adamian, businessmen, investors from Lepsat, Sadat Gwekneba, Saubarim as a Turogur Shadesleba, Kamovatsot, Sagarej, Tugur Kamuvikeno to Prostrate, Sagarej potentially, the Imistris from Sheikhness who promised Samusha at Gilebi. Amis Shem, the Grat Kmound, Act Europe, Jerry, Mosahle Bazaikneba, Medalia Shia Darminishna, so this at Mesaubrebi Animazerum, Tulia. Sakmeba, რომ სამუშაო ადგილები არ არის, მე თვითონ ძალიან ბევრჯერ მქონია ისეთი შემთხვევა, როდესაც ვაცხადებდით კონკურსებს და შესაბამისი კვალიფიკაციის ადამიანის პოვნა იყო ძალიან რთული და კონკურსი რამდენჯერმე გამოგვიცხადებია. ესეც პრობლემა არის. ალბათ, გამოხმაურება მე უნდა წავიკითხო თქვენ შესახებ, თუ შეიძლება ალბათ ნინო ჯღარკავაძეს სიამრობით უყურებ ეთერს, ძალიან მომეწონა თამარი, განათლებული, გაწონასწრებული ახალგაზრდა და დამაჯერებლად საუბრობს. წარმატებას უსურვებ ყველა კანდიდატს. თამარ, თავარია რომ მოსახლეობა მიგძნობს, მაჟორიტარი მას არ მიაწერს. Tina Hidashes, Scottish, Miam Kitozona Dows, Sakodurben, Rom, Radomarchadio, Shirat Sagarajosh, Mertis, Intesio Bichadio, the Sagarajosh Macromezus, that which is a chemistry, the chemical twist, Tina Hidashel, Zalian, the Intesio Bittikos, as Margaretum, Trianet, Sagaro, Politics, Kursimis, Prebze, Chamuki de Bulli, the Pacto Brivat, Shays Leveragas, Momenchi, Sagarajo, Darchak, Idets, Maspura, Trebis Garesha, to the Zalian Minda, Emistris, Pola, Chugamo, Ritzotamas, Hlobam, Zustad Gaikos, Erti Hidashes to Meori. ძალიან ბევრი კუთხიდან შეხედა, მაგრამ ის რომ თინა ხიდაშელი ნამდვილად ჩადიოდა საგარეჯოში, ეს ფაქტი არის. ამ კითხვას მე მისვავენ ხოლმე შეხვედრებზე და ეს კითხვა ჩემთვის უცხო არ არის, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი შემხვედრია, რომელიც ამბობს, რომ თინასთან რიქში იყო, მოხდა, შეხვდა და კონკრეტული, ესე ვთქვათ, კონკრეტული დახმარებაც მიიღო მისგან. მეუბნებიან, აი ერთმა ხიდაშ ზოგი ამბობს, ერთმა ხიდაშელმა რა გააკეთა, მეორე რას გააკეთებს. Და როდესაც ამ ადამიანებს ვეუბნები ერთი კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ, რომელიც თინათინ ხიდაშელის ინიცირებულია. Ამის შემდეგ ამის თაობაზე ბევრს არ აქვს ინფორმაცია და როგორც წესი ეს ადამიანები ჩერდებიან. Ის რომ მუნიციპალური საბავშვო ბაღები არის უფასო და მშობლებს არ უწევთ არანაირი თანხის გადახდა იმისთვის რომ ბავშვები მუნიციპალურ ბაღებში მიიყვანონ, ეს არის თინა ხიდაშელის დამსახურება. Ეს არის ძალიან ბევრი თბილისის მასახლობის გასაგონადაც. Მე საქართველოს მასშტაბით ხიდაშელი ზუსტად ობიექტივის ეთერიდან ქალბატონ თამარ თინას ამ სამწუხაროდ არაფერი ამ ქვეყანაზე უფასო არ არსებობს. Ის რაც უფასო არის ჩვენი მოქალაქეებისთვის კონკრეტულ თანხაში გამოიხატება სახელმწიფო ბიუჯეტში. Ყოველთვის როდესაც რომელიმე კანონპროექტი სახელმწიფო ხარჯების დანახარჯების გაზდას იწვევს, ბატონი გიგლა დამეთანხმება, ძალიან სერიოზული ჭიდილი არის აუცილებელი მთავრობასთან, რომ მთავრობა დაითანხმო კონკრეტული თანხები გამოვიდეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Ასე რომ ის მე ვფიქრობ, რომ სწორედ თინათინის ესე ვთქვათ ძალიან მონდომებული და მისი მებრძოლი ხასიათის დამსახურებაა, რომ მან მიაღწია იმას, რომ მუნიციპალურ ბაღებში ბავშვის მიყვანა არის უფასო. Ეს არის ერთი კონკრეტული დამსახურება, რომელიც შეეხო მთელ საქართველოს და ასევე რომელთაც სარგებლობენ საგარეჯოში. Გარდა ამისა, არის ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც თინათინ ხიდაშელის დახმარებით განხორციელდა. Რამდენიმე საბავშვო ბაღს რემონტი გაუკეთდა სწორედ თინათინ ხიდაშელის ინიციატივით და მისი ლობირებით, ასე ვთქვათ. 4 სტუდენტს ის დღესაც თვალწდები საკუთარი ჯიბიდან, ასე ვთქვათ, საკუთარი შემოსავლიდან უხდის სტიპენდიას 4 წარჩინებულ მოსწავლეს. Გარდა ამისა, მისი დახმარებით ეწყობოდა საქველმოქმედო აქციები. Ერთხელ 270 ბავშვი, მარტო 270 ბავშვი ჩამოიყვანა საახალწლო აქციაზე და სხვა უამრავი. ესი არის ძალიან დიდი, ერთი მე ვთქვი ძალიან სერიოზული რაღაცა საკანონმდებლო დონეზე მოწესრიგი და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც თინათინ ხიდაშელის დახმარებით განხორციელდა. Მე მახსოვს უდაბნოში რო ჩავედი შეხვედრაზე, სხვათა შორის უდაბნოში ჩასვლის სოფელ უდაბნოში ჩასვლის
ძალიან ვღელავდი, იმიტომ რომ ვიცი რომ იქ მოსახლეობას აწუხებს წყლის პრობლემა, თუმცა წყლის პრობლემა მეტნაკლებად გადაჭრილია, უფრო უკეთესად არის ვიდრე წლების განმავლობაში იყო. იქ მახსოვს რომ ერთ-ერთი სკოლის წარმომადგენელმა მითხრა, რომ თინა ხიდაშელმა მათ საკუთარი სახსრებით შეუძინა პროექტორი. არ არის ამის თაობაზე აფიშირება შეიძლება აუცილებელი არ არის და არც ყოფილი მაჟორიტარი ამით ახფთოვანებული არიყო, არ იქნება ამაზე რომ საუბრობ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ აუცილებელია მოსახლეობა მიცოდეს ამის თაობაზე. მარტო სოფელ უდაბნოში რომ ვთქვათ, ბევრი რამე რაც დაპირება იყო განხორციელდა, სამწუხაროდ ეს წყლის პრობლემა ბოლომდე ვერ მოგვარდა და აუცილებელია მე გავაგრძელებ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ძალიან ინტენსიური მუშაობას რომ მომავალი წლისთვის გეგმავენ ამ პროექტის დასრულებას. რომ აუცილებელია, ჩვენ გვყავდა ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე იყო ჩამოსული ბატონი თენგიზი, რომელიც დაგვპირდა მე და უდაბნოელებს დახმარებას იმაში რომ წყლის პრობლემა მოგვარდეს. თუმცა ამბულატორია არ ქონდა ამ სოფელს და ამბულატორია დღეს ფუნქციონირებს. საბავშვო ბაღი არის სრულიად ახალი აშენებული და კარგად აღჭურვილი იმისთვის, რომ ბავშვები მიიღოს. სკოლაშიც ეს სარემონტო სამუშაოები ჩატარდა, თუმცა წყლის პრობლემა, როგორც თქვი, დღესაც რჩება და აუცილებელია ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ. ძალიან ინტენსიური მუშაობა გავაგრძელებთ. ეს არის მიყურადებული პრობლემა, ეს არის სრული პრობლემა და არის უამრავი რაიონი, სადაც იგივე პრობლემაა და არის ბიუჯეტურ თანხებთან. კი, საგარეჯო ყოველთვის ბავშვებიდან მახსოვს, მე საგარეჯოსთან ნათესაური კავშირები მაკავშირებს. საგარეჯო, კი, ჩემი ბიძა საგარეჯოდან არის. ყოველთვის იყო საგარეჯოში წყლის პრობლემა. ძალიან კარგია, რომ მომავალი წლიდან უფრო წელს უკვე დაიწყო მსოფლიო ბანკის პროექტი, საკმაოდ მოცულობითი პროექტი, რომელიც ითვალისწინებს, რომ 2017 წლის გაზაფხულისთვის საგარეჯოს უნდა ქონდეს 24 საათიანი წყალმომარაგება. ეს რეალობაა, სამუშაოების ნაწილი უკვე, სამუშაოები უკვე დაწყებულია და 2017 წლის გაზაფხულისთვის უნდა დასრულდეს და მე ვფიქრობ საგარეჯო, ოღონდ ამ შემთხვევაში საუბრობ თვითონ ქალაქზე, ამოისუნთქებს და ეს წყლის პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდება. გაზის პრობლემაა საგარეჯოში. გაზის პრობლემა, თუმცა ყველგან არა, რამდენიმე სოფელში, გომბორში ძალიან აწუხებთ, უჯარმა კოჭბანში, ამ სოფლებში ძალიან აწუხებთ ის პრობლემა, რომ გაზი არ აქვთ და მთხოვეს ასევე შუამდგომლობა, რომ ამ თემაზე მუშაობა დაიწყოს. თუმცა ერთი სასიხარულო ამბავი მაქვს სოფელ მანავის წარმომადგენლებისთვის, აქ ქსელი უკვე შეყვანილია, თუმცა უკვე ორი თვეა ელოდებიან იმას, რომ გაზი უნდა გაუშვან და როგორც მე ვიცი, ჩემს ხოთ არსებული ინფორმაციით, ორშაბათისთვის ეს პრობლემა უკვე გადაწყდება და ორშაბათს მანავს ოფიციალურად გაზი მიეწოდება, რაც ძალიან მეხარია. ძალიან კარგი, მე ულოცავ მანაველებს, იმიტომ რომ სოფლის მასახლებისთვის გაზის პრობლემის მოგვარება ჩაერთვება გაზი. ძალიან მაგარი იქნება, თავარ მე გისურვებ წარმატებას იმ თვალსაზრისით, რომ ბევრი გაკასაკეთებელი და უღალავი შრომა დაგჭირდება იმისთვის, რომ რაიონს დაატყო ხელი და ზუსტად ვიცი, რომ შენ ხარის კანდიდატი, ვინც ამას გააკეთებს. თუ შეიძლება მე წავიკითხავ ქალბატონი გავაგზავნებ პროფესორად კითხავს ქალბატონი თამარის ბიოგრაფიის და ჩამოვთვლი იმ ორგანიზაციებს, რომელსაც უკვე დაატყო თამარ ხიდაშელმა ხელი. 2008-2010 წლებში ხელმძღვანელობდა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას. მისი თავმჯდომარეობის პერიოდში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ჩართული იყო სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. აკვირდებოდნენ 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და ხმამაღლა საუბრობდნენ იმ დარგოებზე, რომლებსაც წინა საარჩევნო პერიოდში, უშუალოდ არჩევნების დღეს და არჩევნების შემდეგ შემდეგების გამოცხადებამდე ჰქონდა ადგილი. ისინი იცავდნენ 2009 წლის 15 ივნის დარბევის შედეგად დაზარალებულ ადამიანებს და მედია საშუალებებს, მე რამდენადაც ვიცი, ობიექტივი ჟურნალისტებიც მოხდნენ იმ სიაში, რომელსაც იცავდა თქვენი თავმჯდომარეობით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. შორის სტრასბურგის სასამართლომ ამ საქმესთან დაკავშირებით 2009 წლის 15 ივნისის დარბევასთან დაკავშირებით ყველას გვახსოვს ეს ტრაგიკული დღე, რომელიც მართლა უპრეცედენტო რაღაც დაშჯა მოუწყო ხელისუფლებამ, აქტივისტებს, ოდესაც თბილისის მთავარ სამმართველოსთან მათ ალყა შემოარტყეს, არაძლებდნენ გასვლის საშუალებას და სასტიკად ცემეს და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გააგზავნა საჩივარი ამ ადამიანების სახელი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში და სულ რამდენიმე დღის წინ სტრასბურგის სასამართლო, ესეც სიმბოლურია, სტრასბურგის სასამართლომ საქართველოს სახელმწიფოს დააკისრა კომპენსაციის გადახდა ამ ადამიანებისთვის. ძალიან მიხარია საქართველოს სახელმწიფომ აღიარა ის დარღოვები, რომელიც 2009 წლის 15 ივნისს მოხდა გამცხადებლებთან დაკავშირებით და ერთ-ერთი მათგანი მათ შორის, რომელიც ამ კომპენსაციას მიიღებს, არის ობიექტივი ჟურნალისტი, ჩემი კარგი ნაცნობი, ბატონი მერაბ ჭიქაშვილი. ძალიან კარგი, ეს უკვე იმაზე მიუთითებს, რომ ხალხი ძალიან სამართლიანი ისევე როგორც წინა ხიდაშელი და მიუხედავად ოპონირების რეჟიმისა, არასოდეს არ განასხვავებთ იმ ადამიანებს, ვისაც მისი უფლებებიც დაირღვევა. გავაგრძელოთ თქვენი დამსახურებების ჩამონათვალი, ასე ვთქვათ, 2008 წლის აგვისტოს
ნამდვილად არის დამსახურება, იმიტომ რომ ეს მეორე თემაც რაღაც ესე მოეწია კეთილი საქმე თამარს საარჩევნების წინა პერიოდში, მეორე თემა, როდესაც ჰაგი სასამართლომ გადაწყვიტა, რომ გამოიძიოს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაზარალული ასობით ადამიანის საქმეები, თუ შეიძლება ამაზეც მოკლედ გითხრათ. ამაზე გაუცილებლად მინდა რომ კომენტარი გავაკეთოთ. სხვათა შორის წინა დეპუტატი ქალბატონი თინა ხიდაშელი ასევე იყო ძალიან აქტიურად ჩართული ამ საქმეში, სწორედ მისი თაოსნობით შედგა და საკმაოდ ესეთ დიდტანიანი დოკუმენტი აგვისტოს ომის ნანგრევებში, ასე ქვია ამ დოკუმენტს, რომელიც ღია საზოგადოების მხარდაჭერით გამოიცა და ამ დოკუმენტში თავმოყრილი არის, ამ წიგნში თავმოყრილია დაახლოებით 1000 ოჯახის ისტორია იმის თაობაზე, თუ როგორ განადგურდა მათი საცხოვრებელი სახლები, მათი ქონება, როგორ გახდნენ ისინი იძულებული რუსეთის სამხედრო აგრესიის გამო დაეტოვებინათ თავიანთი საცხოვრებელი ადგილები, როგორ გახდნენ მათი ახლობლები არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი, როგორ დაეღუპნენ მათ ახლობლები. ეს არის 1000-მდე ოჯახის და ტრაგედია დოკუმენტირებული, რომელიც გამოცემისთანავე გაეგზავნა ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს და მე ძალიან მიხარია, რომ აგვისტოს ომიდან 7 წლის შემდეგ ჰააგის სასამართლოს პროკურორმა გადაწყვიტა, რომ თავად დაიწყოს ამ თემების გამოძიება იმისთვის, რომ ეს დანაშაულები, სამხედრო დანაშაულებები, რომელიც ჩადენილი იყო ადამიანურობის წინააღმდეგ, ეს ეთნიკური წმენდა, არ დარჩეს გამოუძიებელი და არ დარჩეს დაუსჯელი. სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებამ ამ 7 წლის განმავლობაში ვერ მოახერხა გამოძიების ბოლომდე მიყვანა, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი საგამოძიებო მოქმედება ჩატარდა, დაახლოებით 6000-მდე ადამიანი დაიკითხა, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ქალბატონმა თეა წულუკიანმა გუშინ განაცხადა ამის თაობაზე, რამდენიმე ათეული ტომი გადაეცა ჰააგის სასამართლოს, მაგრამ იმის გამო, რომ მტკიცებულებებზე ხელმისაწვდომობა სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებას არ აქვს ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, ამის გამო მან ეს გამოძიება, ხელისუფლებამ ეს გამოძიება ბოლომდე ვერ მიიყვანა და სწორედ ჰააგის სასამართლო გამოიძიებს და იმედი მაქვს დასჯის იმ დამნაშავეებს, რომლებმაც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს ათასობით ადამიანის ტრაგედიაში. ამ პერიოდში, აგვისტოს ომის პერიოდში, ეს არ არის მხოლოდ ჩემი დამსახურება, ეს არის იმ ათობით ახალგაზრდა იურისტის დამსახურება, რომელიც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში იმ პერიოდში მსახურობდნენ. ჩვენ ჩავდიოდით დაზარალებულ სოფლებში, აი ახალი გასული იყო რუსეთის ჯარი, როდესაც ჩვენ იქ ჩავდიოდით, დოკუმენტირებას ვახდენდით უფლებათა დარღვევის ფაქტების და დაახლოებით 400-მდე ადამიანის საჩივარი გავაგზავნეთ მაშინ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, მათ შორის ვეხმარებოდით საქართველოს სახელმწიფოს, რომ მას გაეგზავნა სახელმწიფოთა შორისი განაცხადი რუსეთის წინააღმდეგ. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ როგორც 2009 წლის ივნისის დარბევის საქმესთან დაკავშირებით გამოვიდა გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოს მიერ, ასევე აგვისტოს ომთან დაკავშირებით ჩვენ მივახწევთ იმას, რომ რუსეთის წინააღმდეგ გამოვა არაერთი გადაწყვეტილება, სადაც რუსეთის სახელმწიფოს დაეკისრება კონკრეტული კომპენსაციები ჩვენი დაზარალებული მოქალაქეების სასარგებლოდ. მადლობა შენ თამარ, იმიტომ რომ იყავი ესეთი ობიექტური და თუ ჩვენ გაზეთებიდან, ჟურნალებიდან უბრალოდ ხმამაღლა ვყიროდით, რომ რაღაც უფლებების დარღვევა ხდებოდა, შენ ამის დოკუმენტირებას ახდენდი და მტკიცებულებებს უდებდი იმ შესაბამის უწყებებს, რომელიც უწყებებსაც ხელეწიფებად შემდეგ უკვე ამ დანაშაულზე რეაგირება. მე გავაგზავნებ რამოდენიმე ჩამონათოს კვალიფიციურად და დოკუმენტებზე დაყნობით დაიწყო ამ ორგანიზაციამ საუბარი და გამოაქვეყნა სპეციალური ანგარიში პოლიტიკური მოტივაციის მქონე დაკავებებზე და პატიმრობებზე. მე შეგახსენებ, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მართლობის პერიოდი. სპეცია და სხვათა შორის ძალიან ხშირად გაისმა ამ ეთერშიც, რომ რესპუბლიკელები და თამარ ხიდაშელი ნაციონალებთან შეკრული ძალა. ხმამაღლა საუბრობდნენ მაშინ ჯერ კიდევ საშელახსრულების დაწესებულებაში არსებულ მდგომარეობებზე. ჩვენ ვნახეთ, როგორ დაანგრია 2012 წლის 1 ოქტომბერს ქართულმა ხალხმა სწორედ ნაციონალური მოძრაობის საშელახსრულებაში ჩადენილ დანაშაულებებზე გაბრაზებულმა ის ხელისუფლება, რომელიც ხელისუფლებას მას აწამებდა. ელიტარულ კორუფციაზე, რომელიც ადგილი ჰქონდა მასშტაბური სახელმწიფო შეწყვეტების დროს, იურიდიულ დახმარებას უწევდნენ ასობით ადამიანს, რომელიც თავს უკანონობის მსხვერპლად თვლიდნენ და ასე შემდეგ. ბატონო გივი, როგორ ფიქრობთ, ძალიან მაგარი გოგო მოდის, მე მგონი მაჟორიტარა თქვენს რაიონში? ასე ფიქრობთ და მე კი არა, საგარეჯოს მოსახლეობაც მასზე ფიქრობს. როგორც ჩანს, ყვირილი არ არის საქმე, მე ყოველთვის ვამბობ ამას. საქმე კეთდება 7 გაწონასწორებული საქმიანი ადამიანების მიერ და თამარი არის სწორედ ასეთი კანდიდატი.
Սորես դա գետախվեմիտ, սուլի ատ գետախվեմիտ. Կարգիտ, գիկլա, մեմ դա գատմով դետա ուծիլվա թուկը կատեցեմ ամիտիս դասասրուլ իսկել, չույն ուծիլվլատ ունդավ տկատ կավծետ պասուխիկ իտխոզը, թամարյայիս Սավարի գույն դա արիսկ իտամարի սախելիս պլովոկան դրգուր արիս արին է նոմերի որմուզդայերթի դա մեի մեդիմակրուս ակարեջով ոզատրվետ ոկտոմր սորդ նոմերի որմուզդայեր չեմ խազևս Հեսպուբլիկորի պարտի արունդա խելիս պլովոս Չույն վարդ կոալիցիս սևրի պարտեյա, վարդ ամ գունչի որիատաս թերթմենից լիշեմ դեկ, իրվելի գանացխադի, ռոտեսաց պատոնումա բիզինամ գաղակետա տավիս պոլիտիկորի արջևանի, ման ամ արջևանշի պիրվելևի, կոալիցիա գապարտովդա, դա չույն թկիտ, դա վի մեորոտ գիտևրոմ, չույն վարդ չույնից ինասա արջևնով դապիրելեպիս էրդգուլի ադամիանևի, չես ամիսատ, չույն վարդրա կոալիցիաշի, չույն վարդ համ կոալիցիս չույնի ազրիտ, կվել չվեն շորիս ճանսաղի կոնկուրենցիա։ Սամի մինիստրից ծարմոտգենիլի մինիստրը կաբինեջ։ Իպատանո, Սամի մինիստրից ծարմոտգենիլի, թումցա թավար իսկ երարիս ռամդենի մինիստրի գվաղս դաղոշատ, Ասխույս գեպլիան ադամիանևատ, կոալիցիաշի, ասխույս գեպլիան գադացխոտիլեպեպս վիղեպտ, դա սխատաշոր իսկ անդիդատի շերջևից պրոսեշից, չույնի ասխույս գեպլովայի ոտզալիան մաղալի, դա դիդի մատլովել ուսինդիսոտ ծրուով են, տույան, դա գիզիան դեպիան, ռոտեսաց թամարիս խարդասաչ էրատ չամոդիան, Սամթավրովո մինիստրեմի չամոդիան, չամոդիան պարլամենտի սևրեմի, մագրամ ռոգործ արունդա գաղիզիան են ես ադամիանևի, ծալսախատ չեմ ինձլի այդկա, ռոմ ես պրոսեսի գաղձզլդեպամ, խարդաչերա գաղձզլդեպա, Սագարեջորլեպս մեմ ունդա ուտխրա, ռոմ մոյմձատ էտ գրձելվադիանի թանամչրոմ լոբիսատույս, կալբատոն թամարթան, դա մե իմասած գետղիտ, ռոմ չեմ իսակմիանովիս պերոդան գամոմ դիդարեմ, մե իսեղ շիրատ վերջամով դիոդի խոմ է Սագարաջոշի, թումցած էղանդկի դա գավի մեոր է, ռոմ էխլա չույն ասեղտկա տանդեմշի ավիղեպ թամ ասխոյս գեպլովաս, էխլա չույն թլիանատ ավիղեպ ասխոյս գեպլովաս, իմ սոցիալ Վիտքամս խովոլտույս գագույքետեպիա, դա ամիս պիրոպած գազլեղթ, ռոմ ռասաց վիտքույթ իմաս շեվասրլեղթ, խոլո, իս ադամիան է բիվին ծիցրույով սարձել է բեն, չույն շեգուծլիա վամխիլոտ, իդև ու ամրավ սիցրույաշի, չույն շեգուզլիավ ամխիլոտ պարի սեղլովաշի, չույն շեգուզլիավ ամխիլոտ իմաշի ռոգորի բիղնեն իսինի գուշին, սա արջևնոք անդատատ ռեգիստրացի ամդը, ռասան բոբնեն իսինի, ռոգորի շեղուծ շեսախեպ մաղսկ արգի ինպորմացիա, վիցնոբ ձալիան բերսպի իրադատ, վիցի մատի գանցխովեպի, դա ապսոլտուրատ դարձմն է բուլի վար,
Kalbatoni Tamaris, da koalicijist Armatebaši 31. oktobers. Tumce da izgleda koje saubari Facebook, zet srde ba seti postabirom Kalbaton Tamar, hida še sarčanom skao ukolbe benzalijan mi da vam kit hoze gajice spasokru vidre moma olku iraš čuvan kidev erti saati če ga cohev da Kalbatoni Tamar hida še li da zde ba objektivi spih da pire terši didi ma tloba shvata še oriz objektivi mi zdi sro. Otki co ti da če da srule bam de. Eti ramiz kvami da tu še izgleda. Arba srule, gada se mas kit hoze vna gam se kit hoze bro da ma srule binet da moma olku iraš čuvan Paraskevs, ისევ ცხრის ნახევარზე აუცილებლად შეხვდებით ერთმანეთს, კალბატონი თამარი დაჯდება და სხვა თემებზეც ვისაუბრებთ, ყველა თემას ამოვწურათ აბსოლუტურად, რომელი თემაც ნებისმიერი ტელევიზიის პირდაპირ ეთერში იქნება გაჟღერებული. თუ შეიძლება ბატონი გიგლა სჭირდება თუ არა თამარ ხიდაშეს გაყალბება. ჯერ მე ვიტყვი თუ შეიძლება. კი ბატონო თქვი. მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება და გაყალბებას ვებრძოდი. მოყოლებული გაყალბებებს ვებრძოდი. თითქმის ყველა არჩევნებს ვაკვირდებოდი. არა სხვადასხვა არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების სტატუსით მათ შორის არა მხოლოდ საქართველოში, ჩემთვის წარმოუდგენელია არჩევნების გაყალბა, ჩემთვის არ არის ღირებული არც ერთი მანდატი და ჩემთვის მთავარი ღირებულება არის ჩემი პრინციპები და ამ პრინციპების პატივისცემა. საარჩევნო ტყუილების თქმაზე თქვა შეხოთაშორის კალბატონმა თამარმა უარი, მე ვარ თავად ამის მომსწრე, პიარს უთხრა უარი ესეთი, რომ ის საარჩევნო ტყუილს უბრალოდ არ ეტყვის, რასაც ძალიან იყენებს მისი ოპონენტებიც. სხვა არჩევნებში ძალიან ხშირად არის გამოყენებული და ეს მისი კიდევ ერთი დადებითი გაყალბება გამორიცხულია ამაზე ჩემი რეპუტაციით ვარ პასუხისმგებელი, მე ვიქნები პასუხისმგებელი იმაზე, რომ არჩევნები არ გაყალბდება. Არჩევნები, წინასაარჩევნო კამპანია მიმდინარეობს უპრეცედენტოდ თავისუფალ და სამართლიან პირობებში, ამაზე ყველა უნდა დამეთანხმოს. ჩემს ოპონენტებს და ჩემს გამოკვეთილ ოპონენტს ამ შემთხვევაში აქვს ნამდვილად იმის საშუალება, რომ ძალიან თავისუფლად ჩაატაროს თავისი შეხვედრები, შეხვდეს ამ მომრჩევლს, თავისუფლად და ილაპარაკოს ნებისმიერი ეთერით, რაც მანამდე წარმოუდგენელი იყო. მას აქვს საკუთარი ტელევიზია ობიექტივის საშუალებით, ის მუდმივად ესაუბრება მაყურებელს, რაც მანამდე იყო წარმოუდგენელი ფუფუნება ოპოზიციური კანდიდატებისთვის. ეს ყველას კარგად გვახსოვს. თქვენ არ აქვთ ეს ფუფუნება. გიგლა თუ შეიძლება დავამატოთ წუთნახევარი დაგვჭირდება. მე ვისურვებდი, რომ გარეჯელებს ჩვენი რაიონის ყველა სოფლის წარმომადგენელს მისცემოდა ასევე შესაძლებლობა, რომ ძირითადი კანდიდატები ერთმანეთთან დებატებში ეხილა, რომ ისინი ეხილა ერთმანეთთან იმ პროგრამული ნაწილის განხილვაში და არა მხოლოდ ემოციურ ფონზე და ჭორებსა და ტყუილების გავრცელებაში. ამიტომ ჩვენ რამდენჯერმე ქონდა შეთავაზება, მაგრამ სამწუხაროდ ამ შეთავაზებაზე დადებითი პასუხი ვერ მივიღეთ. კიდე ერთხელ ვიწევთ ჩვენს მოწინააღმდეგეებს, რომ დასხდნენ ჩვენთან ერთად დებატებში. ბატონო გიგო, მე ზუსტად ვიცი, რომ გვეთანხმებით, იმიტომ ხარ დღეს ჩვენთან ერთად ხარდასაჭერად სტუდიაში. მე ვურჩევ მოსახლეობას, ხმამისთვის 51 ნომერს, უბრალოდ ჩემ ხაზს 51 ნომერი ქართული ეცნება, ვიყენეთ ამ საერთაშორისო დროს, ის საშუალებაც ობიექტივა მოგცა მომავალ პარასკევს ზუსტად ცხრის ნახევარზე, ჩვენ ისევ შეხვდებით ერთმანეთს კალბატონ თამარ ხიდაშელთან და სხვა სტუმრებთან ერთად. მე ვიქნები უცვლელი წამყვანი ამ სამი გადაცემის, რაც ჩატარდება. რუსი კომულაძე, დიდი მადლობა, რომ გვისმენით. უკაცრავად, რომ